ერთხელ ერთი ანეკდოტი მოვისმინა. კაცი მიდის ექიმთან და ეუბნება, დეპრესია მაქვს. ჩემი ცხოვრება სასტიკი და უმობელიაო. თავს მარტო უგრძნობ, შიშის სამყაროშიო. ექიმი კი პასუხობს. მკურნალობა მარტივია. დიდებული კლოუნი პალიაჩი ქალაქშია. მისანახავაცადი. ეს მდგომარეობიდან გამოგიყვანს. კაცი დირილს იწყებს და ამბობს, კი მაგრამ ექიმო, პალიაჩი მე ვარო. კარგი ანეკდოტია. ყველამ გაიცნეთ. ანჯრიდან მოჩან შიშველი ხები, ამინდილ შიურების გაყინვა სითხოს, გარდიმობს გულშიდან ნელნელავილები, კარია გზაზე და ეს გზა მე მიხმობს, ჩემ გულის კედელო ქოვნუ და ეცემი.